თემას ვაგრძელებთ სიყვარულის თემით. უბრალოდ ვისაუბრებთ სიყვარულზე ხანგრძლივ ურთიერთობებში. Რამდენად რთულია ასეთ სიყვარულის შენარჩუნება? ნატა, არ ვიცი, შენ რა სიტყვა? საკმაოდ ხანგრძლივი ქორწინება გაგაქვს? კი, დიახ, ასეა. საკმაოდ რთულია, თუმცა ჩვენ დღევანდელი ბოლო ბლოკის სტუმრებიც ამის საპირისპიროს დაგვიმტკიცებენ სულ რამდენიმე წუთში, მაგრამ სირთულე ამ ყველაფერს ხადია ახლავს და ამ სირთულეზეც ალბათ უნდა ვილაპარაკოთ ყოველ. და ამას ჭირდება ორი მხარისზე მუშაობა, მონდომება და ჩართვა. ხო, ამაზე ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენ განაცემ ძალიან ხშირი თემა არის ხოლმე სხვადასხვანაირად, მაგრამ ყოველთვის რაღაცა ერთ პოსტულატს ვეყრდნობით ხოლმე, რაც გულისხმობს რაღაცა ორი ადამიანის მიერ გაწეულ შრომას, რომელიც საბოლოო ჯამში ეს გარდაიქმნება და არის კიდე სიყვარული და შემდეგ უკვე ხანგრძლივად არის დროსა და სივრცეში გაწელილი და ალბათ ეგ არის რეცეპტი. რეცეპტი სასურველია, რომ ასე იყოს, ხო? იმიტომ გვიყვარდება თავიდან, იმიტომ ქორწინდები თუ იმიტომ გვაქვს ურთიერთობა, რომ ეს იყოს უსასრულო რაღაცა ჩარჩოებში დროებითა და ხო. არის ხშირად ასეთი ურთიერთობებიც არის, როცა ასე არ არის, მაგრამ ტოქსიკური ხდება ეს ტერმინი, ძალიან აქტიურად შემოვიდა, ხო, და აქტუალურია. ის პერიოდი ყოველ შემთხვევაში, როცა ჩვენ ვართ ამ ურთიერთობაში, უნდა იყოს მართლაც სიყვარულზე და ურთიერთ პატივისცემაზე დაფუძნებული. ჩვენი მთავარი თვითმიზანი არ უნდა იყოს ალბათ სიხანგრძლივი, არამედ აი ეს ღირებულებები და ამას მოაქვს ხანგრძლივობა ალბათ და სწორედ ამას მოწმობს ჩვენი ის არაჩვეულებრივი ადამიანები, რომლის შესახებაც მომდევნო სიუჟეტში მოგითხრობთ. არსებობს სიყვარულის ისტორიები და წყვილები, რომელთა შემხედვარეც ყველაზე სკეპტიკური ადამიანიც კი დადებითად განეწყობა. წყვილი, რომელზედაც ახლა მინდა გიამბოთ, სწორედ ასეთ კატეგორიას მიეკუთვნება. გარდა იმისა, რომ მათ 50-წლიანი სასიყვარულო ურთიერთობა აკავშირებთ, მათ ერთმანეთის პროფესიებზეც იქონიეს დიდი გავლენა და ერთმანეთის პროფესიები, ასე ვთქვათ, გაიზიარეს. ოლესია მხატვარია და მწერალი გახდა, ზაზა კი მწერალია და ხატვა დაიწყო. მოკლედ, ამ წელს თბილისში ბევრი იცნობს. საუბარია ოლესია თავაძესა და ზაზა აბზიანიძეზე. შუადღე ჟურნალისტი მარიშკა მამაგეიშვილი სტუმრობდა ამ მართლაც გამორჩეულ წყვილს და ახლა მოგიყვებით ამ არაჩვეულებრივი ადამიანების ამბავს. სახლში ცხოვრობთ, ესე იგი მე, ჩემი ცოლი ოლესია, ძაღლი ტარაკანა და კატა ბრის. კატას ბრის ქვია. არა, ეს ისე. სახელი პრაქტიკულად არა აქვს. იმიტომ რომ არ რეაგირებს, რაც გინდა და არც რაც გინდა, გინდა ბრისი დაუძახე და გინდა ნაპოლეონი, სულეთ არ რეაგირებს. ორმოცდაათი წლისი. ერთმა საეთონ ნაცნობმა მოიყვანა ლესა, უთხრა რომ დედა ჩემი ხატავდა. ეს ლიტერატურა იყო, მაგრამ აი რაღაცა ცხოვრების მიმწოვნზე დაიწყო ხატვა. ლისას უთხრა, რომ აი თუ ოჯახში მიყავი, სადაც მხატვარი არის დიასახლისი, უნდა განახო რა, წამოდი და მოიყვანა. ერთი სიტყვით შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო ერთი ნახვით შეყვარება ნამდვილად. აი იქამდე სულ მეგონა, რომ ეს მარტო წიგნებშია და მე ასეთი მაგრამ აი რაღაც ესეთი ცუდო ზიაწეულა ჩხეს, მაგრამ აი ეს ის ქალია, რომელიც იქნება ჩემი ცხოვრების ქალი და ასეს აღმოჩნდა. მე შვილი მყავდა, გათხოვილი ვიყავი. რო შეხვდით ერთმანეთს, ზაზასაც შვილი ყავდა თავისი პირველი მეუღლისგან, ოღონდიქ უკვე გაყრილები იყვნენ, მე არ ვიყავი გაყრილი ჩემქმართან. მომეწონა დედამისის ნამუშევრები, ეს გარემო. ესეთ სიტუაციაში მოვხვდი, ესეთ სახლში, სადაც დამხვდა ძალიან სასიამოვნო ინტელიგენტი მამაკაცი, მაგრამ ინიციატივას მე არ ვიჩენდი არასდროს არავისთან. ზაზა რო არ მომძალებოდა, ზუსტად ისევე სტუმრად მოვიდოდი, როგორც წავიდოდი. ეგ იყო და ეგა. უკვე ვიცოდი, რომ აი ძალიან ბევრი პრობლემები მელის. კალი გათხოვილია და შვილი ყავს. მაგრამ აი თავს გადავდებ და ეს კალი უნდა მოვიტასო. პრობლემები ელოდა, იმიტომ რომ ხევსური ქმარი მყავდა, რომელსაც გადაურჩა.
იყო და დღესაც არის. მე რომ მკითხო, როდესაც შვილი ყავს და გული კი გიწევს, მაგრამ მე ნამდვილად ყველანაირ ჩემ გრძნობას ზაზას მიმართ ნამდვილად დავიუკებდი, ესე ვთქვათ, და ცოლად აქ არ შემოუყვებოდი არავითარ შემთხვევაში ჩემ შვილთან საერთო ენა რო არ ეპოვა და რო არ მეგრძნო, რომ აი მამის მეორე ვარიანტი, ესე ვთქვათ, არანაკლებიერი მეტი თუ არა. აი ეს ნამდვილად პრობლემა არის. მე მაგალითად ძალიან მომწონდა ზაზა, როდესაც წერილვაში მოუშვა ჩემი ხათრით. გოგოებს ვეუბნები, თუ მამაკაცი გაიცანი წერილვაში, ანუ არაფრის დიდებით, მარტო აი ამ შენ პირველ ახქმას და იმ არ ენდო, სანამ არ გაიპარსავს იმ წერილვაშს და უწერილვაშოთ არ ნახავ. სულ სხვა ვინმეა. აი ფიქრე პროდეს მე ხატავდი მე მომწონდა თავისი იმიწო. მართლა ვამბობ, აბსოლუტურად სხვადასხვა ორი სანახაობა, ესე ვთქვა. აი ეს ხევსურეთში, აი ეს არის ჩვენი პირველი გასვლა ერთად, ეს კარგად მახსოვს. ეს 15 წელი იყო, ეს ძალიან აქტიური პერიოდი, პრაქტიკულად კვირაში ერთხელ. ხანდახან ორი დღე შაბათ კვირა და აი ძირითადად თუშეთი გვაქვს შემოვიღე ცხენები. ძირითადად თრიალეთში. ხო. და იქ აკრეკამდე მისულოთ რაღაცა, მაგრამ ერთი ზაფხული იყო ყველაზე პოეტური. როცა აი ერთი ზაფხული გავატარე თუშეთში. ცხენებით, ხო. აი ეს ლესა მოწაფე ნახრა სერიოზულია, რა თქმა უნდა. ჩემგან განსხვავებით, რა თქმა უნდა, ფრიადოსანი. აი საბავშვო წიგნები სულაც ხოლმე გაგეცინება ადამიანს, აგერ ტომეულები მოვიტანე მისი. ნაჩუქარი პირველ რიგში მე მჩუქნიდა და ვკითხულობ დღესაც, როცა მომენატრება და ჩემთვის არასალია, გადავფურცლავ და რომელი თავიც მიყვარს იქ ვეურთიერთობები. ჩემი ძირითადი პროფესია არის კრიტიკოსობა. ზღაპრები მე გაჩნდა. პირველი ზღაპერი ამას თქვა ამბავი დელა მელვასი. ეს სადღაც აი იმ საუკუნის ბოლო იყო 95 წელი თუ რა და წერდა რაღაც ისეთ მართლა დეპრესიის პერიოდი მქონდა და ამ ზღაპრის წერა მომარჩინა. თან იქვე დავიწყე ხატვა. ეს ზღაპარი რო დავწერე, ეხლა გამოვცეთ და ლესას მე გამიფორმებდეთ. შენ გაქვს ეს გაფორმებული. და ეხლა დაბზანდი და მიუბრუნდი მაგ ნამუშევრებს. მე გეტყვი, აი რა არის ჩასასწორი, აი რა არის უფრო დასახვეწი, რა არის შესაძლებელი. ნუ ესე იგი ამაზე კარგი გზის მასწავლებელი და ვიგეყულებოდა. ხედავ ამ ცხოველებს, ისეთ რა კურსებში ხატავს, ისეთი სიტბოთი, ისეთი სილუეტით, რომ თან მეუბნებელი ესე გამიფორმეო რა ეს წიგნიო და დავიწყე ხან როგორ ვეტყოდი ვარს. დავიწყე ხატვა და ვატყობ, რომ ვერ ვჯობნი. ჩემმა ესე საერთო ნაცნობად დარეკა და ისე მოიწონე საბავშვო ლექსები, ისე აღთქმამდა და გამოვიდა ეს წიგნი ბუსუსულები. ეს ბუსუსულები გაერთიანებულია რაღაცა საყვარელი არსებების, მაგრამ ლესას ტერმინია. ტერმინი? ლესას შენი მოგონილი სიტყვაა. ნეოლოგიზმი. ბუსუსულებიც და ყველა. და როდესაც არ ამბობდი დღეს როგორც ეკრამოშა. მოიწყდებოდა, მართლა ყავდა ეგეთი ძაღლი, რომელსაც სულ ყავს ძაღლები, ბუსუნსულა ერქვა ერთს, მეორეს პასკვალინა. ჩემი მოგონილი წიგნი და ტერმინი კი არ არის, მაგრამ რო დაწერა და არქვა ამ თავის წიგს პასკვალინა და ბუსუნსულა. პასკვალინა და ბუსუნსულა მე დავიქე, ბუსუნსულები დავა. ბუსუნსულები და ვეუბნები, კი მაგრამ ზაზა ეს მაინც კამერტონივით არის ბუსუნსულა რაღაცა ეს სახე. რატო ერთხელ მაინც არის ტყვი, რომ მე დავარქვი ჩემ ძაღლს? მაგრამ დამნაშავე ვარ და აი გამოვასწორებ დღეს რა ვქნა.